აღა საქართველოში ცერემონიალებისა და რიტუალების რწმენა არის. ეგ ფსევდო რწმენა არის და ნამდვილი რწმენა, რეალური რწმენა. სოფლელობა ჩამოყალიბებული საქართველოში არის მატერიალიზმი. აი გადაგაგიზებულია ხალხი მატერიაზე, ერთმანეთს მათეჯიბრებიან. აი საერთოდ სიყვარული აღარ არის უკვე და ბუნებრივიც არა, რატომ არ არის სიყვარული. სიყვარული სადმეზე ემოცია და დაარქვეს ემოციას სიყვარული. ხო და ყველანაირად ესე იგი თუ რამე მატერიალური რაღაცა დოლარი არა გაქვს, შენ კაცად არ თვლიან. ხო და კაცი იზომება რა ხელფასი აქვს და რა შემომყარდა და ხარკული გაგებით ეკონომიკას და ფულს. სიამაყე ისედაც გვაქვს ამ ცოდაცმულ ადამიანს უფრო უზრდის სიამაყეში. ხო და უკვე დამოუკიდებლობის ილუზორული ის შემოაქვს რაღაცა წარმოდგენა, რომ აი მე არავინ ჭირდება, მუშაობ, გავითარ. ახალგაზრდა გოგონებიც კი, ვთქვათ 20-21 წელსა უკვე გაამაყებული ისე არიან თავიანთ სოციალური მეფთ, რომ შეიძლება მშობლებს ზემოდან დაყურებინ და ისინი დაკომპლექსებულები არიან. ნახეთ რა გააკეთა მატერიალიზმმა, ეკონომიკის კაპიტალისტურმა ფორმამ და ადამიანები იჩაგრებიან ჩემო კარგებო. ეს სოფლიშია გაბატონებული უკვე, რო იცოდეთ.